ხიზანიშვილი დროზეა პასი საჭირო მარჯვენა ფლანგზე, შეიძლება აქედან ალბათ შეტევის წარმართვა, ჩაწოდება საჯარიმო მოედანზე, კიდევ უფრო უკან აკეთებს გადაცემას. სალუქვაძე არ გამოგვივიდა ეს შეტევა. ამისულაშვილი. შეცდომის დაშვების დრო ნამდვილად არ არის, ზუსტი პასია საჭირო. კალაძე მარცხენა ფლანგზე. თვითონ დაიძრა კალაძე. კანკავა. ჩაწოდება საჯარიმოში. შეიძლება სიტუაციის გამწვავება საჯარიმოშია. მართლმადიდე პასი უკან გაზღვა! გოლ! გოლ! საქართველოს ნაკრებმა გაიტანა 1-0! 1-0 გოლ! ხორვატებს გაუტანეს ბოლო წუთზე 1-0. გოლ! 1-0 დღეს სასაული ხდება. მოახერხეს საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა გოლის გატანა დღევანდელ შეხვედრაში. განმეორებით კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი, მარცვალაძემ ბრწყინვალედ ითამაშა, პასი დარტყმა და კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი, ლევან კობიაშვილი. კიდევ ერთხელ ბევრჯერ ვნახოთ ეს ეპიზოდი, ბევრჯერ ვნახოთ. 3 წუთი დაამატა მსაჯმა და 3 წუთი რამენაირად უნდა გაუძლოთ. 3 წუთი კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი, ბრწყინვალე შეტევა, ბოლომდე ითამაშეს ქართველმა ფეხბურთელებმა და მოახერხეს. აი ესეთი ბრძოლა არის საჭირო ყოველთვის და არ ვიცი, სასაული ხდება. 3 წუთი დარჩა შეხვედრის დასრულებამდე. 3-3 წუთი უნდა გაუძლოს საქართველოს ნაკრებმა და ისტორიული გამარჯვების მოწმენი გავხდებით.